მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმი გურჩევს, მეკიმისი წამყვანი ლუბა გიორგაძე. გახლავართ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში, ვისაუბრებთ მოზარდთა სტომატოლოგიაზე. როგორ უნდა მოუარონ მოზარდებმა კბილებს და როგორ შევინარჩუნოთ ჯამრთელი პირისპირო გადაცემაში. რჩევებს ახალციხის კლინიკა ავიცენას ხელმძღვანელი ექიმი სტომატოლოგი თათია ბუცხრიკიძე მოგვცემს. მოგესალმებით თათია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. კიდევ ერთხელ ჩვენს გადაცემაში, ამჯერად ბავშვების შემდეგ უკვე ვისაუბროთ მოზარდთა სტომატოლოგიაზე და ამის სახე მივცეთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს რჩევები. პირველ რიგში რომ გითხრათ, მოზარდებმა რომელი ასაკიდან უნდა დაიწყონ უკვე კბილებზე ზრუნვა? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. როგორც ჩვენ წინა მაგიდან გაახსენეთ, ისე მომატეთ ერთი წუთით. როგორც ჩვენ წინა გადაცემებში, გადაცემაში ჰქონდა საუბარი, კბილებზე ზრუნვა უნდა დავიწყოთ ბავშვთა ასაკში. და თავიდან თუ ამას აკეთებს დედის მეთვალყურეობის ქვეშ, ბავშვი მოზრდილთა ასაკში უკვე მარტო აკეთებს ამ ყველაფერს. ანუ ეს არის უწყვეტი ჯაჭვი, რომ ბავშვობიდან მოზრდილობამდე ეს არაფერი არ იცვლება და ზრუნვა ყოველთვის არის აუცილებელი, ეს ბავშვი იქნება თუ მოზრდილი იქნება. ზრუნვაში რას გულისხმობთ? ჰიგიენას პირველ რიგში, რაც არის აუცილებელი პირობა იმისა, რომ ჩვენ გქონდეს ჯანსაღი კბილები და არა მარტო კბილები, არამედ პირისღრო, და პირისღრო ეს არის საჭვლისმონელებელი ტრაქტის საწყისი რგოლი, და თუ არ გქონდა რაღაცის საწყისი მყარი და ჯამრთელი, რა თქმა უნდა, დანარჩენ ორგანოებზე ვრცელდება შემდეგ ესა თუ ის პრობლემები. ასაკის მატებასთან ერთად ხომ არ იცვლება თანწყობა კბილების, ამასაც თუ უნდა მივაქციოთ ყურადღება? ასაკის მატებასთან ერთად საერთოდ სამ ეტაპს გამოვყოფენ თანკბილვის განვითარების. ეს არის პირველი სარძევე თანკბილვა, ანუ სარძევე კბილების არსებობის პერიოდი. ეს არის დაახლოებით 6 თვიდან, ოღონდ ეს არ არის დადგენილი და სტანდარტული, როგორც მაშინაც აღნიშნეთ, სადღაც 12-13 წლის ასაკში. შემდეგ ამის შემდეგ მოდის პერიოდი, როდესაც არის უკვე ცვლადი თანკბილვა, ანუ ხდება სარძევე კბილებიც და არის უკვე მოდმივი კბილების, და ამის შემდეგ არის უკვე მოდმივი თანკბილვა. რაც შეეხება თანკბილვების, თქვენ ალბათ ანომალიებს ან დეფორმაციებს გულისხმობთ. ეს შეიძლება შეგხვდეს როგორც სარძევე თანკბილვაში, ასევე მოდმივში. ძირითადად ესეთი კანონზომიერებაა, რომ თუ ბავშვს თანკბილვა სარძევე ასაკში აქვს ნორმალური, ძირითადად, მაგრამ არა 100%-ში, მას მოდმივი თანკბილვაც ნორმალური ექნება. მაგრამ ამ ვერ ვიტყვით პირიქით მდგომარეობაზე, რა, როდესაც აქვს ბავშვს უკვე ყბაქფილთა სისტემის ანომალიები და დეფორმაციები სარძევე ასაკში, მას უკვე ძალიან დიდი და გაღრმავებული პრობლემები ექნება აუცილებლად მოდმევი თანკბილვის პერიოდში. დიახ, იმ შემთხვევაში თუ მოზარდობის პერიოდში ყურადღებას არ მიაქცევს კბილებს, ან თუნდაც არ ვიცი მოუვლის უკვე ეს მაღალ ასაკზე, როგორ აისახება თუნდაც კბილების არ მოვლა და უყურადღებობა? კბილების არ მოვლა ყველა ასაკში ძალიან ცუდ შედეგებამდე, ამ ყველაფერს ძალიან ცუდ შედეგებამდე მივყავართ. და თუ ყველაფერი საწყისშივე არ მოხდა, ამისი პრევენცია, რომ ესა თუ ის დაავადება არ განვითარდეს, და ეს ყველაზე მეტად აი ზუსტად ეს მოზარდთა ასაკს ეხება, იმიტომ რომ მათ ბავშვებს ეზარებათ კბილების გაწმენდა, არ უჯერებენ მშობლებს, ჭამენ ისეთ საკვებებს და სვავენ ისეთ სასმელებს, რომელიც აზიანებს კბილის ემალს, ეს საბოლოო ჯამში კბილის დაკარგვამდეც კი მიგვიყვანს. ამიტომ ძალიან საყურადღებოა, რომ როგორც ბავშვებს, ისევე მოზარდებს და მოზრდილებმაც კი ჩამოიყალიბონ კულტურა, რომ მათ ჰქონდეთ ეს ჰიგიენის დაცვის მოთხოვნილებაც და აუცილებლობასაც კარგად გრძნობდნენ ისინი. ზოგადად მოზარდები და ადამიანიც რა პერიოდულობით უნდა მივიდნენ ექიმთან პროფილაქტიკისათვის? რამდენ ხანში ერთხელ? დიახ, სტომატოლოგთან. საშუალოდ 6 თვეში ერთხელ მაინც აუცილებელია. მას ჭირს თუ არ ჭირს რამე, მას შეიძლება ისეთი საწყისი ეტაპი ჰქონდეს დაავადების, რომელიც მისთვის შეუმჩნეველია, არანაირ ნიშნებს არ ტოვებს, არანაირ ჩივილები არ აქვს ამა თუ იმ დაავადებას, მაგრამ ეს აუცილებლად ექიმმა უნდა აღმოჩინოს და რაც დროზე, მით უკეთესი.
ზოგადად დაავადებებზე საუბრობდით და რა დაავადებები შეიძლება განვითარდეს კბილზე? რა მოვლენების შემთხვევაში? მოვლენების შემთხვევაში, ნუ ყველაზე გავრცელებული დაავადება, რომელიც ალბათ პატარა ბავშვმაც კი იცის, ეს არის კარიესი. ამის შემდეგ ყველა გართულება, ეს არის უკვე გართულებული კარიესი, თუ კი რამე კბილს ჭირს. აი ჩვენ ხალხურ ენაზე, რასაც ნერვის ამოღებას ეძახიან, ანუ პულპიტი, პერიოდონტიტი, როდესაც უკვე შესიებულია კბილი, ეს ყველაფერი მოდის გართულებული კარიესის და თუ ჩვენ დროულად მივალთ ექიმთან, თუ ჩვენ საწყის ეტაპზე ვუმკურნალებთ კარიესს, ან ყველა იმ ღონისძიებას ჩავატარებთ, რომ კარიესი საერთოდ არ განვითარდეს, ეს იქნება ყველაზე საუკეთესო რამ, რითაც ჩვენ ჩვენ ორგანიზმს და პირისხვრს დავიცავთ. ან საწყის პერიოდში ვე უნდა მიმართონ ექიმს შემდეგ გართულებების თავიდან ასაცილებლად. ძალიან ხშირა შემთხვევები, როდესაც კბილზე თვითნებურად მკურნალობენ, კბილის წამოტკივების შემთხვევაში იღებენ ტკივილ გამაყუჩებას, ხშირ შემთხვევაში ძლიერ ტკივილ გამაყუჩებას. ეს უკვე შემდეგში როგორ შეიძლება აისახოს და თქვენ რას ურჩევდით ამ შემთხვევაში? ზოგადად ქართულებს გვახასიათებს ეს ერთმანეთზე რჩევის მიცემა, თვითმკურნალობა და ერთმანეთის მკურნალობა, გვესმის თუ არა ესა თუ ის საკითხი და მე ყველას მივმართავ, არა მარტო ჩვენ სფეროში, არა მარტო სტომატოლოგიაში, არამედ საერთოდ დაანებეთ თავი ამ მეზობლების, მეგობრების, ნათესავების რჩევებს და მიმართეთ სპეციალისტს. იმიტომ რომ ეს ძალიან ძლიერი წამლების მიღება, ყოველგვარი გამაყუჩებელი საშინლად აღიზიანებს კუჭნაძლავის ტრაქტს, გარდა იმისა რომ ჩვენ ამ დაზიანებულ კბილს ვერაფერს ვერ შველით, უბრალოდ რაღაც პერიოდი ჩვენ არა გვაქვს ტკივილი. მაგრამ ამის შემდეგ იწყება კარიესის გართულება, ანუ როგორც შევხედავთ, ახლა ჩვენთვის გასაგებ და დასანახად, უსივდება ტყვა, აქვთ ტემპერატურა, აქვთ საერთო სისუსტე, ანუ ძალიან გართულებულ მდგომარეობაშიც გვინახავს ჩვენ პაციენტი. ამიტომ არ მხოლოდ გამაყუჩებას ანტიბიოტიკებსაც იღებენ. კი, ნუ ეს საერთოდ ცალკე თემაა, იმიტომ რომ ანტიბიოტიკების ესეთ ხელაღებით დანიშნა არაფრით არ შეიძლება. იმიტომ რომ ჯერერთი ყველა ანტიბიოტიკი ყველა დაავადებას არ კურნავს და საქმე იმაშია რომ იმდენად გაჯერებულები ვართ მე ჩვენ ამ ანტიბიოტიკებით რომ რაღაცა ოდნავ სერიოზულ პრობლემასთან უკვე გამკლავება გვიჭირს, იმიტომ რომ ორგანიზმი გამოიმუშავებს უკვე ანტიბიოტიკების მიმართ რეზისტენტულ შტამებს, ანუ უკვე წინააღმდეგობის გაწევის უნარი გააჩნია იმ ორგანიზმში არსებულ ბაქტერიებს და ამიტომ ჩვენ მე ექიმები ძალიან უძლურები ვართ ამ ყველაფრის გამო. მე მგონია შემთხვევა, როდესაც არა მარტო ამ გამაყუჩებლებს უნიშნავენ მეგობრები, მეზობლები ერთმანეთს და ანტიბიოტიკებს, მჟავას აწვეთებენ კბილში, მქონია ფრჩხილის ლაქს უსმევენ კბილზე. ამიტომ ამ ყველაფერს, აი ეგრეთ წოდებულ მკითხაობას რომ თავი დავანებო, ჯობია დროულად მიმართოთ ექიმს. ძალიან კარგი. რა შეეხება ეგრეთ წოდებულ ბრეკეტებს, რასაც ეს რომელი ასაკისთვის არის ძირითადად დამახასიათებელი, რომელ ასაკში უნდა გაკეთდეს წესით ბრეკეტები და რატომ კეთდება, პირველ რიგში ეს არის მთავარი. საერთოდ ძალიან ბევრი ანომალიები და დეფექტები ხდება, დეფორმაციები ხდება ყბაკბილთა სისტემაში. ანუ ანომალია არის, როდესაც თანდაყოლილად ბავშვი იბადება და რაღაცა აქვს თანდაყოლილად და დეფორმაცია არის უკვე, როდესაც თავის განვითარების სხვადასხვა ეტაპზე ხდება კბილების და ყბების განვითარების ან შეფერხება, ან პირიქით წინსწრება განვითარების მის ასაკთან შედარებით. არსებობს სხვადასხვა ფორმა ორთოდონტიაში და მეთოდი, რითაც უმკლავდებიან ამა თუ იმ პრობლემებს. არსებობს ეგრეთ წოდებული ფირფიტოვანი გასასწორებელი აპარატიც, რაც ჩვენ ბავშვობაშიც ალბათ ძალიან ბევრს გინახავთ, რომ ფირფიტებს უკეთებთ, ესეთი ტერმინიც კი იყო, მაგრამ ეს ფირფიტები ეფექტურია გარკვეულ დაავადებების შემთხვევაში, გარკვეულ ასაკამდე, ანუ 12 წლის შემდეგ ეს ფირფიტები ძალიან არაეფექტურია. ბრეკეტი არის, ეს ფირფიტა არის მოსახსნელი აპარატი და ბრეკეტი არის მოუხსნელი, ანუ მას რომ დააფიქსირებს ექიმი კბილებზე, ამას პაციენტი თვითნებურად ვერაფრით ვერ მოიხსნის. ბრეკეტი 12 წლის ზემოთ კეთდება ძირითადად, თუმცა არის შემთხვევა, როდესაც რომელიმე კბილი არა აქვს და იმის ჩანასახზე ხდება მისი დამაგრება. ამ შემთხვევაში შეიძლება რომ უფრო ნაადრევ ასაკშიც გაუკეთონ ეს ბრეკეტი. რა შეეხება ბრეკეტის ტარების ხანგრძლივობას, ესეც ინდივიდუალურად იმ დაავადების სიმძიმეზე და სახეობაზეა დამოკიდებული, თუ რის გამოც გაუკეთდა ბავშვს ან მოზარდს.
ეს ბრეკეტი და ეს შეიძლება იყოს როგორც წელიწადში, წელიწად ნახევარში, ორ წელიწადში შეიძლება ჩაუტარდეს ეს ბრეკეტით მკურნალობა. თუმცა ამის შემდეგ უკეთებენ რეტეინერს, ანუ იმ ხარისხის შემაჩერებელს, რაც გამოიწვევს იმას, რომ აი შედეგს, რაც ექიმი დაძდებს, აღარ წავიდეს უკან და აღარ დაუბრუნდეს ეს კბილების საწყის დეფორმირებულ მდგომარეობას. ბრეკეტები თქვენ ახსენეთ ბავშვებიც, ანუ ბავშვებსაც უკეთდებათ და მოზარდებს. როგორ უნდა შეირჩეს, როგორ უნდა შეირჩეს? ამას თვითონ ალბათ ექიმი არჩევს. ექიმი აუცილებლად, ექიმის გადასაწყვეტია ეს და ექიმი სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სახის ბრეკეტები უკეთდებათ ბავშვებს. არა, ესე არ არის, ანუ არის კერამიკული, არა კერამიკული, პირშიგნის აკბილებს, შიგნით აკბილებს გარეთ, აი ხომ გეუბნებით იმ დაავადებიდან გამომდინარე, რაც ჭირს, მაგრამ აი ესე არ არის, რომ პაციენტი მოვიდეს და აირჩიოს, რომ ისეთ მე ეს მინდა, იმიტომ რომ ექიმი წვეთს ამ ყველაფერს, კი აუცილებლად. და მოულა ალბათ დაინტერესებს მათთვის. აი ყველაზე დიდი პრობლემა სხვადასხვაშორის არის ბრეკეტის შემთხვევაში მოულა, იმიტომ რომ თითოეულ ნამცეთს დაზდევენ ესეთი პაციენტები და კარგი პაციენტები, იმიტომ რომ თუ ჩვენ გქონდა ბრეკეტი და ვებრძოლეთ იმ ანომალიებს და დეფორმაციებს, რაც ჩვენ გვაქვს და ამის პარალელურად არ მოუარეთ ჩვენ კბილებს, მივიღებთ ისეთ შედეგს, რომ ამ ბრეკეტის მოხსნის შემდეგ შეიძლება გქონდეს სწორი ფორმის კბილები, მგრამ აუცილებლად ყველა კბილი იქნება კარიესული და შეიძლება ნახევარი მათგანის ამოღება დაგჭირდეს. ამიტომ, როდესაც ჩვენ მივდივართ ორთოდონტთან, ის აუცილებლად გვირჩევს იმ საშუალებებს და გვასწავლის სწორად მოვლას ამ ბრეკეტისას. არის ფლოსები, სპეციალური ჯაგრისები პატარა ზომის, რომელიც მუდმივად თან უნდა ატაროს, სადაც კი წავა ეს პაციენტი და ყველანაირ პირობაში არ უნდა იყოს ეს იმისთვის, რომ აი სახში არ ჭამე და ამიტომ ვერ გამოვიხეხე. ეს მიზეზი არ არის. ამიტომ კარგად უნდა გავიაზროთ, როდესაც მივდივართ სტომატოლოგთან, როდესაც ვიხდით თანხას, რომელიც არც თუ ისე პატარაა და როდესაც თანხდებით ბრეკეტით მკურნალობაზე, უნდა გავითავისოთ ის, რომ შევძლებთ ჩვენ ამ ჰიგიენური ნორმების დაცვას, ან შეძლებს ჩვენი შვილი, ან თუ ბავშვი ამას თავისთ ვერ ახერხებს, ამ შემთხვევაში დედის ან მამის მკაცრი მეთვალყურეობის ქვეშ უნდა იყოს. ჩვენ ვსაუბრობთ კბილის მოვლაზე, წმენდაზე და საინტერესოა, ალბათ დაინტერესებს ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, როგორ უნდა შევარჩიოთ კბილის ჯაგრისები კბილის საწმენდად და რეკომენდებული რამდენ ხანში ერთხელ არის რომ გამოვცვალოთ, ანუ რამდენი ხანი შეიძლება გამოვიყენოთ ერთი კბილის ჯაგრისი? ერთი ჯაგრისი საკმაოდ კარგი კითხვა, იმიტომ რომ მქონია შემთხვევები, სანამ არ გაფუჭდება ჯაგრისი, სანამ არ გაძვრება ჯაგარი, მანამდე არ ხდება ამ ჯაგრისის გამოსვლა. როგორც ყველაფერი ბინძურდება, როგორც ყველაფერი იცვითება და ეს არის ცვეთადი მასალით დამზადებული ეს ყველაფერი, ჯაგრისის ჯაგრები, ამიტომ ამას სამ თვეში ერთხელ აუცილებლად ესაჭიროება გამოცვლა. რაც შეეხება სიხისტის შერჩევას, არსებობს მაგარი, საშუალო და რბილი ჯაგრისები. არსებობს ასევე ბუნებრივი და არსებობს სინთეზური ჯაგრისები. ამის შერჩევაც უნდა მოხდეს სტომატოლოგის მეთვალყურეობის ქვეშ, იმიტომ რომ ბავშვებს პატარა ასაკში ძირითადად რბილ ჯაგრისებს ურჩევენ. შემდეგ ძირითადად მაინც თუ თქვა ვერ მივდივართ ექიმთან, მე მაინც ძირითადად საშუალო სიხისტის ჯაგრის სურჩევ ყველას. და რაც შეეხება კბილის წმენდის პროცესს, ჯაგრისით რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს და დღეში რამდენჯერ არის შესაძლებელი და ყველაზე კარგი? და საინტერესოა, პროცესი რამდენ ხანში უნდა გაგრძელდეს და როგორ უნდა გამოიხსნა? ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რამოდენი მე წლის წინ, ხა მე არ ვიცი აქ რამდენად იყო ეს პროგრამა, მაგრამ თბილისში სკოლებში ერთ-ერთმა კომპანიამ კბილის პასტის, ნუ სახელს არ დავასახელებ, გააკეთა ესეთი სემინარები ბავშვებისთვის. აქ იყო თვალსაჩინოებები, ყავდა თავის წარმომადგენელი, რომელმაც წაიკითხა ლექცია კბილის წმენდასთან დაკავშირებით. ანუ მთელი სკოლის ბავშვები შეკრებილი იყვნენ სააქტო დარბაზებში თუ ასე თავმოყრილები იყვნენ და მათ ჩაუტარდათ სწორად წმენდის სემინარი. მათ აგრეთვე დაურიგდათ ჯაგრისები იმ ფირმის, პასტები, ნუ ეს იყო ერთგვარი სარეკლამო აქცია, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, იმიტომ რომ ერთი არას გეუბნება მშობელი და მეორე როცა ამას შენ პროფესიონალისგან მოისმენ.
საერთოდ კბილის წმენდა უნდა მიდიოდეს 2-3 წუთის განმავლობაში. კბილის წმენდას ვიწყებთ ზევიდან ქვევით და ქვევიდან ზევით, აი ესეთი გამოგვითი მოძრაობებით, როგორც ვასუფთავებთ ოთახს, აი ესე მაქსიმალურად უნდა ღრძილიდან კბილის საჭრელი კიდისკენ უნდა მოხდეს ეს მოძრაობა. შემდეგ უნდა მოხდეს ჰორიზონტალური მოძრაობა, ანუ აი ეს. ჯერ ქვევით, ზევით, შემდეგ ჰორიზონტალური და შემდეგ წრიული. ეს უნდა მოხდეს როგორც გარეთა ზედაპირზე, ესევე შიგნითაც, ენის მხრივ და სასის მხრივ ზედაპირზე. ძალიან კარგი. და ძალიან ბევრი რჩევები, ასე ვთქვათ, გავრცელებული ინტერნეტში, არაერთი, ასე ვთქვათ, რეკომენდაციები, თუ შეიძლება უწოდოთ, იდება ხოლმე რაღაცა სხვადასხვა თუნდაც ზაფით, სხვადასხვა რაღაცა წყლებით, თუ მჟავებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ წმენდის და ძალიან ბევრი სარგებლობს კიდეც, თვითნებურად იყენებს და ანუ ექიმების რეკომენდაციის გარეშე იწმენს კბილებს. რამდენად ასე ვთქვათ, მიზანშეწონილია ეს ყველაფერი? თქვენ რა რჩევებს მისცემდით ასეთ პაციენტებს? და ზოგადად რომ გითხრათ ისიც, თუ გარდა კბილის ჯაგრისისა და თუნდაც კბილის პასისა თუ ასე შემდეგ, საოჯახო ესე ტრადიციულ ან სხვა რჩევებს თუ აძლევთ ხოლმე, რომ იწმინდონ კბილები თუნდაც სიჯანსაღისთვის? პირველ რიგში გეტყვით, რომ არაფრით არ შეიძლება სახლის პირობებში, ძალიან ბევრს გამსმენია სოდა, მარილი, ლიმონის წვენი, არაფრით არ შეიძლება, იმიტომ რომ ზაფით, იმიტომ რომ ფლოს და ზაფს შორის ძალიან დიდი სხვაობაა, აბსოლუტურად სხვადასხვა ბოჭკო აქვს. ფლოსი თუ სრიალებს თავისუფლად კბილებში, ზაფი წყდება, იმისი ბოჭკოები იჯერჯება კბილებში და ეს არის ბაქტერიების ბუდე. ასევე შემიძლია ვთქვა აი ამ ქიმიურ საშუალებებზე, რასაც საოჯახოს და უნებლად წარმოუდგენიათ მათ, იმიტომ რომ ეს ლიმონის მჟავაც, ეს ქიმიური ნაერთია, სოდაც, მარილიც შედის რეაქციაში, ხდება კალციუმის გამოდევნა ნაკბილებიდან და შემდეგ უკვირთ რატომ უფუჭდებათ ესე სწრაფად კბილები. იმიტომ არსებობს კბილის სავლებები, კბილის ჯაგრისი, კბილის პასტა, ფლოსი, ანუ ყველა ის საშუალება, რომელიც იყიდება აფთიაქში და რომელსაც ნებისმიერი ფარმაცევტი დაუზარელად და ძალიან კარგად აგიხსნით, თუ ჩვენამდე ვერ მოხვალთ, გამოიყენეთ და იყიდეთ მხოლოდ ეს ნაწარმი, რასაც ნახავთ აფთიაქში. რაც შეხება საკვებს, თქვენ და გადაცემის დასაწყისში ახსენეთ, რომ საკვებსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და მშობლებმაც უნდა მიაქციონ შვილების შემთხვევაში. რა საკვები, როგორ უნდა მივხვდეთ, რომ ეს საკვები დაუშვათ კბილისთვის მავნებელი, ან როგორი საკვები უნდა მივიღოთ თუ სასმელი და ასე შემდეგ? ამ კუთხითაც რომ მივცეთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს რჩევები. ეხ, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ის ფაქტი, რომ კარიესის გამომწვევი არის ბაქტერიები, რომელსაც იწვევს ოლიგოსახარიდების დაშლა, ანუ გასაგებენაზე რომ ვთქვათ, ნახშირწყლების დაშლა, ტკბილი საკვები და ძირითადად პურფუნთუშეული. ზოგადად მოგიწოდებთ, რომ როდესაც ბავშვი გამოვა იმას აკიდან, რომ მას უკვე შეუძლია მყარი საკვების მიცემა, ნუ დავიწყებ ზედმეტ ზრუნველობას და ამის დაბლენდერებას ძალიან დიდ ასაკამდე, იმიტომ რომ მე მინახავს ბავშვი, რომელიც არის 2 წლის, 3 წლის და დედა მაინც უბლენდერებს და აი ამას ძალიან დიდი ზრუნველობით ხსნის, იმიტომ რომ რაც უფრო მყარია საკვები, კბილების თვითწმენდა უკეთესად მიდის, ანუ მასზე ნაკლებად რჩება ის ბაქტერიები, რომელიც შემდეგ კარიესს იწვევს. რაც შეიძლება ნაკლებად მიეცით ბავშვებს ნახშირწყლები, ძალიან დოზირებულად და იცოდეს, რომ დღეში მას აი ვთქვათ ერთი კამფეტი ეკუთვნის ან ორი, მაგრამ მეტი არა. ჩვენი მეთვალყურეობის ქვეშ უნდა მოხდეს აი ტკბილი საკვების მიღება აუცილებლად. რაც შეეხება საჭირო საკვებს, რომელიც კბილებს ამაგრებს, ეს არის კალციუმით და ფოსფორით მდიდარი საკვები. რძის ნაწარმი, უმი ბოსტნეული, მწვანილი, თევზეული და რაც ყველაზე მთავარია, ფტორის შემცველი საკვები. ზღვის პროდუქტები ძალიან აუცილებელია ეს იმისთვის, რომ კბილის მინანქარი იყოს მყარი და ჯანსაღი. ძალიან ცხელი და ცივი სითხის მიღების ესეც არ შეიძლება. ესეც არ შეიძლება, არც ცხელი შეიძლება ძალიან და არც ცივი, და საერთოდ დამღუპველია, როცა ცხელის შემდეგ ცივ საკვებს ღებულობენ, იმიტომ რომ მინანქრის გაბზარვის იწვევს. პერიოდულობა ცხელსა და ცივ შორის და ხლობით რამდენი უნდა იყოს, თუ ამაზე არ არის? იცით რა არის, გაიაროს, მაინც ზედმეტი არც ცხელი ვარგა და არც ცივი, მაგრამ აი მოასწროს კბილმა შეგრილება, აი გახურებულია კბილი და ჩვენ ამ დროს ცივ სასმელს ან ცივ საჭმელს ვაყოლებთ. გაგრილდეს კბილი, გავიდეს ერთი 5 წუთი, 10 წუთი და შემდეგ უკვე მივიღოთ საკვები.
ძალიან კარგი, დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის. ჩვენი გადაცემის დრო უკვე იწურება და ბოლოს რომ გითხრათ თათია, აუცილებელი და მთავარი რჩევები რომ მივცეთ მოზარდებს იმისათვის რომ ჰქონდეთ ჯანსაღი კბილები. რამდენი რჩევა ალბათ გავეორდები თუ ვიტყვი რომ ჰიგიენა არის უმთავრესი. გამოიხეხო კბილები ორჯერ, დილას ჭამის შემდეგ და საღამოს ჭამის შემდეგ. ეს გამოხეხვა უნდა იყოს 2-3 წუთი აუცილებლად და როგორც თქვი, ასეთი მოძრაობები გამოიყენონ მათ. შეარჩიონ სტომატოლოგთან ერთად და იარონ სტომატოლოგთან და იმეგობრონ სტომატოლოგთან, იმიტომ რომ სტომატოლოგი ბავშვების მეგობარია პირველ რიგში და შემდეგ არის ექიმი და მოზარდებისაც რა თქმა უნდა და თუ ეს მეგობრობა ბავშვობის ასაკიდან იწყება, შემდეგ მას არასოდესაც შიში არ აქვს და თავის შვილსაც ძალიან იულად მოიყვანს შემდეგ სტომატოლოგი. და ერთად შეარჩიონის კბილის პასტა, თუ არც ზოგმა იცის რომ აი ეს ერთ კბილის პასტას ხმარობს მთელი ოჯახი. ამ შემთხვევაში კბილის პასტაშიც არის სხვადასხვა კომპონენტები. ზოგს მათეთრებელი ეფექტი ჭირდება, ზოგს ღრძილების ანთებისთვის. ამიტომ ყველას ინდივიდუალურად უნდა შეურჩიოთ როგორც კბილის ჯაგრისი, თუ ფლოსი, ისევე კბილის პასტა. და გარდა ამისა სწორად და ჯანსაღად ვიკვებოთ. ძალიან დიდი მადლობა. ამას რომ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს ვეთქვი რომ გაითვალისწინეთ ჩვენი სტომატოლოგის რჩევები და იზრუნოთ, კერა და ვიზრუნოთ ჩვენი კბილების ჯანმრთელობაზე. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, საინტერესო რჩევებისათვის. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებთ რომ ჩვენ მოზარდთა სტომატოლოგიაზე საუბრობდით, მე კი საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით ჩვენ მომავალ გადაცემაში შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.